Ევროპაში პოზიციები არ იცვლება, მსოფლიო კი ამერიკის ახალი ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკის ახალ კონტურებს ელოდება. ამერიკა და საქართველო რა გავლენა ექნება დონალდ ტრამპის არჩევას ორი ქვეყნის ურთიერთობაზე? გლობალური და რეგიონული მშვიდობის მიღწევა და უსაფრთხოების დამყარება მსოფლიოში და ურთიერთობების გადატვირთვა. ასეთი მოლოდინი აქვს თბილისს ვაშინგტონის ახალი ადმინისტრაციისგან. დიდი დაბრუნება. დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების 57-ე პრეზიდენტია. ეს იქნება ამერიკის ოქროს ხანა, აცხადებს 78 წლის მილიარდერი ბიზნესმენი, რომლის ახალი ვადი საცვლა იანვრიდან დაიწყება. ამერიკის 55-ე და უკვე 57-ე პრეზიდენტმა საარჩევნო კოლეგიაში 312 ხმა მოიპოვა, გამარჯვებისთვის კი მხოლოდ 270 ხმა იყო საჭირო. 5 ნოემბრის არჩევნები უკვე შეფასდა რესპუბლიკელების ტრიუმფად. მთელი ძალაუფლება წითლების ხელში გადადის. რესპუბლიკელ პრეზიდენტ ზურგს რესპუბლიკელებით დაკომპლექტებული კონგრესი გაუმაგრებს. სენატში უმრავლესობა უკვე წითლებს აქვთ, იგივე სურათი იქნება სავარაუდოდ წარმომადგენელთა პალატაშიც. ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო რუკაზე წითელი ფერი დომინირებს, რაც იმას ნიშნავს, რომ შტატების უმრავლესობაში რესპუბლიკელებმა გაიმარჯეს. წითელი ფერით აღნიშნულია შტატები, სადაც დონალდ ტრამპმა დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. ლურჯი ფერით მონიშნულია შტატები, სადაც კამალა ჰარისმა გაიმარჯვა. ზოლიანი კი ის შტატებია, სადაც რესპუბლიკელებმა დემოკრატებს ძალიან მცირედით გაუსწრეს. ესენია ნევადა, ვისკონსინი, მიჩიგანი, პენსილვანია და ჯორჯია. ნევადაც, ვისკონსინიც, პენსილვანიაც და ჯორჯიაც მერყევი შტატები არიან, ანუ შტატები, სადაც ხან დემოკრატები იმარჯვებენ, ხან კი რესპუბლიკელები. ასეთი შტატი კიდევ ორია: არიზონა და ჩრდილოეთ კაროლინა. დონალდ ტრამპმა კამალა ჰარისი 7-ვე მერყევ შტატში დაამარცხა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამერიკისა და დანარჩენი მსოფლიოს ბედი სწორედ გადაუწყვეტელმა შტატებმა გადაწყვიტეს. როგორც ჩანს, მერყევი შტატებისთვის დონალდ ტრამპის დაპირებები უფრო მისაღები აღმოჩნდა, ვიდრე კამალა ჰარისის. შესაბამისად, 93 საარჩევნო ხმა საარჩევნო კოლეგიაში ტრამპის სასარგებლო დაისახა. საარჩევნო კოლეგიაში სულ 538 ხმა, გამარჯვებისთვის კი კანდიდატს 9-ზე 1-ით მეტი, ანუ 270 სჭირდება. ამერიკაში პრეზიდენტს პირდაპირი წესით არ ირჩევენ. საარჩევნო სისტემა განსხვავებულია. მოქალაქეები ხმას სასურველ კანდიდატს აძლევენ, თუმცა რეალურად ისინი ირჩევენ ამომრჩეველთა კოლეგიას, რომელმაც შემდეგ უნდა აირჩიოს პრეზიდენტი. თითოეულ შტატს კოლეგიაში ზუსტად იმდენი წარმომადგენელი ჰყავს, რამდენი წარმომადგენელი ჰყავს კონგრესში. ეს კი დამოკიდებულია შტატში მცხოვრებთა რიცხვზე. ანუ შტატს, სადაც უფრო მეტი ადამიანი ცხოვრობს, უფრო მეტი კონგრესმენი ჰყავს და შესაბამისად უფრო მეტი ხმა აქვს 538 წევრიან კოლეგიაში. მაგალითად, ყველაზე მეტი 54 ხმა კალიფორნიას აქვს. შემდეგ მოდის ტეხასი 40 ხმით, შემდეგ ფლორიდა 30 ხმით. დონალდ ტრამპს 538 წევრიან კოლეგიაში უკვე 312 ხმა აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ მან კამალა ჰარისი დიდი უპირატესობით დაამარცხა. დემოკრატები დამარცხდნენ კონგრესის არჩევნებშიც 52 მანდატით, რესპუბლიკელებმა კონტროლი დაიბრუნეს სენატზეც. წარმომადგენელთა პალატაში კი 200-ზე მეტი კონგრესმენი ჩადიან. ეს კი იმას ნიშნავს, რომ კაპიტოლიუმზე კონტროლიც საპრეზიდენტო პარტიის ხელში იქნება. 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნები რესპუბლიკელებისთვის განსაკუთრებული აღმოჩნდა, რადგან დონალდ ტრამპმა კამალა ჰარის მოსახლეობის ხმებითაც აჯობა და კოლეგიალურითაც. თუმცა ასე არ მოხდა 2016 წელს. მაშინ დონალდ ტრამპმა მხოლოდ კოლეგიის უპირატესობის მოპოვება შეძლო. მოსახლეობის ხმებით კი მას ჰილარი კლინტონმა გაუსწრო. ამის მიუხედავად პრეზიდენტი მაინც მილიარდერი ბიზნესმენი გახდა.